შეგრების მიზეზია ის, რომ გაგაცნოთ ის იმ კანონდარღვევის შესახებ, რომელიც ხორციელდებოდა ბატონ შაქრობერიძეზე, რომელიც იყო ერთ-ერთი სერიოზული ბიზნესმენი აჭარაში, ჰქონდა თავისი ბიზნესი და დღეს ის არის ცარიელი დატოვებული იმის გამო, რომ წინამთავრობის პერიოდში მოხდა მისი დატერორება. ბატონი შაქრო არის შეპესე აჭარა ვინტეხის დამაარსებელი, დამფუძნებელი, რომელიც დაფუძნებული ჰქონდა 2009 წელს. 2010 წელს მას დაუკავშირდა ვინმე დათო თედიაშვილი, რომელიც შემდეგ გაირკვა ყოფილა გიორგი თედიაშვილი, მაგრამ ესეც არ არის ბოლომდე გარკვეული, იყო ეს თუ არა გიორგი თედიაშვილი, რომელიც ემუქრებოდა სიცოცხლის განადგურებით და ამ მუხარის საფუძველზე წაართვეს მას ბიზნესი. ბატონმა შაქრომ არაერთხელ მიმართა სამართალდამცავ ორგანოებს, მაგრამ უშედეგოდ. პირიქით, რაც უფრო მიმართავდა ხოლმე განცხადების სამართალდამცავ ორგანოებს, მით უფრო მეტი ზეწოლა ხორციელდებოდა მასზე. გიორგი თედიაშვილი გავიცანი 2009 წელს, რომელმაც ჩემთან დობაში შემოვიდა და 2012 წლის მაისში, თუ არ ვცდები, მან ზეწოლითა და მოტყუებით გადამაფორმებინა ფირმა, რომელიც მე ვარ თვითონ დამფუძნებელიც და დირექტორიც. მიუხედავად იმისა, რომ ჩემთან კარგ ურთიერთობაში შემოვიდა, ეს ადამიანი დადიოდა მასთან იარაღით, დამემუქრა ჩემი ოჯახის წევრებისა და ჩემი პირადი განადგურებით, პასტანა ვიყავი ფსიქოლოგიური და მორალური ზემოქმედების ქვეშ და მაიძულა ფირმის გადაფორმების შემდეგ, რომ მე დამეტოვებინა საქართველო. დავტოვე საქართველო, ორი თვე არ ვიყავი საქართველოში. მერე მეგობრებმა და ნათესავებმა დამარწმუნეს, რომ მე მიმემართა სამართალდამცავ ორგანოებს და დაბრუნებულიყავ ჩემს ოჯახში და ყველაფერი აღზევებოდა როგორც საჭირო იყო. დაბრუნების შემდეგ 7 აგვისტოს, თუ არ ვცდები, 7-დან 8 უნდა იყოს, შევიტანეთ განცხადება. ამ განცხადებაზე რეაგირება არ გაკეთდა 10 დღის განმავლობაში. მერე მიმართე ყოფილ მთავარ პროკურორს. სამი თვეა ზუსტად, რომ არაფერი რეაგირება არ არსებობს ამ განცხადების მიმართ. გამოძიება მიდის, მაგრამ რაღაცნაირად ძალიან რთულად, რომ არაფერი მემუქრება ეს ადამიანი, ბევრჯერ დამირეკა ეხლაც, ხო, რომ მე თუ სამართალდამცავიდან არ გამოვიტანდი განცხადებას ჩემი ოჯახის განადგურებით. და ეს მე უკვე მიმაჩნია ეჭვი მაქვს, რომ სამართალდამცავები გარიგებაში არიან მასთან, ან რაღაცნაირი ფარველობენ. თედიაშვილმა, რომელმაც შაქრო ბერიძის მიმართ განახორციელა კონკრეტულ რამოდენიმე დანაშაული, მათ შორის მუქარა, გამოძალვა, თაღლითობა, ჩვენ ამაზე მიმართული გვაქვს საქართველოს მთავარი პროკურორისთვის, იუსტიციის მინისტრისთვის და ველით შესაბამის რეაგირებას. მე მინდა მოგახსენოთ, რომ წინა ხელისუფლების სამართალდამცავი ორგანოების მიერ ხდებოდა იგნორირება შაქრო ბერიძის უფლებების დარღვევაზე. ფაქტობრივად არაერთი განცხადება დარჩა უპასუხოდ. მოწმები, რომლებიც ადასტურებდნენ გიორგი თედიაშვილის თანაშაულს, არცერთი არ არის დღემდე დაკითხული და გამოძიება შერჩევითად, თავი მის მიერ შერჩევითი პრინციპით კითხავდა მოწმეებს. გიორგი თედიაშვილს ახლა ჩვენ ვასახალეთ. ყოველ შემთხვევაში შაქრო ბერიძეს თავი გააცნო როგორც დათო თედიაშვილი და მე აღმოჩნდა პირადობით გიორგი თედიაშვილი, მაგრამ ეგ არ ვიცით მართლა გიორგი თედიაშვილია თუ კიდევ რამოდენიმე პირადობა. ეს არის თაღლითი დამნაშავე პიროვნება, რომელიც დღემდე ჩვენთვის მისი ადგილსამყოფელი უცნობია. გამოძიება კიდე შეგნებულად არ ინტერესდება მისი ადგილსამყოფელი და დიდი იმედი გვაქვს დღევანდელი სამართალდამცავი ორგანოების დღევანდელ პირობებში, რომ დადგინდება საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტება და ის დამნაშავე პირები დაიჯებიან კანონის შესაბამისად.